ეს მითხმა ძალიან მაგარია. დრეზდენში ვარ ხა? ამ წუთას ჩამოვედი პრაღიდან ავტობუსით დაახლოებით 2 საათი და 10 წუთი თუ 20 წუთი დაგჭირდა. ამ ყველაფერში ეხლა ვარ დრეზდენის ვაგზალზე. აი ხარის უკან ავტოვაგზალი, მატარებლების ვაგზალი. ნახოთ დაოთავლე როგორია დრეზდენი. სავარაუდოდ ძალიან კარგი უნდა იყოს. ძველი ქალაქი, ახალი ქალაქი, დიდი კონტრასტი ერთმანეთში. გამაზი შეხედები იქნება და შემოგეხვდებით უკვე შემდეგ ეპიზოდში. ბაი. ყველაფერი დაკეტილია. სიჩუმეა, როგორც საფლავოზე ხალხი თუმად ლაპარაკობს. ერთმანეთი არ შეაჯოხონ შაბათ-კვირას. მანქანებიც თუმად დადიან, პოლიციელებიც ესე. მოკლედ, ნუ ევროპაში ვინც ნაყოფია იცის, რომ შაბათ-კვირას ძალიან სიჩუმეა, ზომბილები გეგონება ქუჩაში. ალაგალაგ მანქანებს უგაივნის და ყველა მაღაზია აბსოლუტურად დაკეტილია. შოპინგები დაივიწყებ ჩაბოთლირას ამ ტერიტორიაზე. ძალიან იშვიათად რომელიმე მაღაზია თუ ია, ზოგი მარკეტიც კი უმეტესობა დაკეტილია. უნდა აღმოაჩინოთ სადმე ღია მარკეტი, თუ რამე დაგჭირდეთ, კონკრეტულად ვერაფერს ვერ იცნობთ. ესე Can you come out and play? I drew up on the third. I'm going to go to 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 the third. I'm going to ძალიან მაგრა არის, გაშეშებული, წარმოუდგენელია, რამდენი ხანი შეუძლია ეს ადგომა, არ ვიცი, მაგრამ ძალიან მაგარია, ძალიან. ეს მითხმა ძალიან წყნარა და ძალიან უგრო ხმა ისმის, ესე უკრავს ჩემი მუსიკოსი. ეს ამ ქუჩაში ისეთი წყნარი მუსიკის ხმა ისმის ირგვლი. ლამაზია, ძალიან ლამაზია ქაურობა. ძალიან ძალიან შემოზია. საკმაოდ მაღალია სპაკესორის ეს შენობა. ეს არის დინარის სანაპირო, დინარის ფია ელბა. რომელიც ასევე ჩაედინება ჩეხეთის რაღაც ნაწილში. აქეთ მხარე, აი ეს მხარე არის ველოსიპედების მხარე და როდესაც აქეთ მხარეს გადმოდის არ, ანუ როგორც მოსიარულე ადამიანი, როდესაც გადმოდის ველოსიპედების მხარეს, ყოველთვის უკმაყოფილო სახეებით იყურებიან, იმიტომ რომ გერმანიაში ძალიან აწყობილია ეს სისტემა, ძალიან. Hey guys, so I'm making a video here. Hey, what the fuck? Why are you always in my video? Every time I'm shooting a video, you always say, Gorkhos, Lebi, Natsalebi, Wadalebi, Sakhar Melo, YouTube gamer. Look out, I'm trying to make a fucking video here. What the fuck are you Why shooting? Why are you always in my way, dude? I hate you right now. No, I'm taking your fans to my channel. Your fans are going to come over to mine. I'm taking 16,000 of your fans and moving them to my channel. Okay, that's my channel. Michele travels the world. Igor travels the world. Igor Gamer. Igor Gamer, yeah. Oh, I missed it again. Thank you.
არის ჩოკლეტ მუზეუმი, ანუ შოკოლადის მუზეუმი, ფერი იდება შოკოლადისგან გაკეთებულია და ეს არის ჩვენი შოკოლადის აისკრიმები, ნაყინები, ანუ ჩემი სტიქია, ნაყინი ყველა ქვეყანაში სადაც მივიდა და გავსინჯო აუცილებლად და რა თქმა უნდა ამჯერადაც ნაყინის გარეშე გარდავალი. Yeah, I'm coming. Thank you very much. No problem. მუზეუმი ძალიან საინტერესოა, შეხედეთ, აქ განთავსებულია ძალიან ბევრი ხმალი, იარაღი, დამბაჩა ეგრეთ წოდებული, პისტოლეტები იმ დროისთვის არისო. ესეთი ემოცია შეიძლება დაგეუფლოთ, როდესაც აქ პირველად გაჩნდებით და ათვალიერებთ, ცოტა არის ცოტა ნეგატიური ემოციები შეიძლება დაგეუფლოთ, როდესაც გაიაზრებთ ერთხელ მაინც, რომ ამ ხმით, უბრალოდ აი ამ იარაღით, რაც აქ არის განთავსებული, ძალიან ბევრი სისხლია დაღვრილი. ეს არის ხელკუმბარები, ინდროინდელი, ისტორიული ხელკუმბარები. ესეც დამბაჩები. უკან რაღაც სიმძიმე ქონდა, არ ვიცი ისიც, ალბათ ხელში კარგად დაეჭირათ. ესეც ჩვენი რაინჯების ჩაფუტები. აკაცულად შეგიძლიათ დაინახოთ შიგნიდანაც როგორ გამოიყურება, როგორ იყურებენ თავზე. წარმოდგენია, როგორ შეიძლება აი ამ ხება ხდება. ალბათ პირად გოლიათ იწვება და ამ ხმის პატრონი არ ვიცი. ერდგიანი გასეირნება, ეგრეთ წოდებული ერდგიანი მოგზაურობა დრეზდენში, ჩამოვედი და ისე მივდივარ ბრუნდები ისე ბაღაში. ძალიან მომეწონა აქაურობა, ძალიან ლამაზი იყო, მუზეუმში მოვასწრე, შეხვდა, დავათვალიერე, რა თქმა უნდა ვიდეოში იშვილავ, თავისუფლად. აი და ხედავთ რა მაგარი ხალხია. ვიდეოში გავჩვილოთ იშვილავ ყველაფერს და დიდი მადლობა ყველას და რა თქმა უნდა შევხვდებით შემდეგ ქვეყანაში.